გამარჯობა თქვენი ყურადღების გადაცემა hashtag საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში დღევანდელ გადაცემას გაუძღობთ ჩვენ მარი პოლკოძე და მე ივანე ბაგურაძე. მოგესალმებით. ფემიციდის ორი შემთხვევა ბოლო 5 დღეში. დღეს სამოქალაქო რეესტრში განქორწინების ხელმოსაწერად მისულ ქალს ქმარმა ცივი იარაღით სასიკვდილო ჯილდოები მიაყენა. ქალი შემთხვევის ადგილზე გარდაიცვალა. დაკავებული 1992 წელს დაბადებული მამაკაც. 15 თებერვალს ეჭვიანობის ნიადაგზე 23 წლის ქალი ყოფილმა ქმარმა ცივი იარაღით ოჯახის წევრების თანდასწრებით დაჭრა. ქალი ადგილზე გარდაიცვალა. ორივე შემთხვევაში დანაშაული 13-დან 17 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ანა თავხელიძე პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი ჩაგვერთებდა Skype-ით და ფემიციდის საკითხებზე უფრო ძლად ვისაუბრებთ. აღნიშნული მკვლელობების საქმეს პროკურატურა იძიებს, რომელსაც ახალი ხელმძღვანელი ჰყავს დღეს საქართველოს გენერალურ პროკურორად კვლავ ირაკლი შოთაძე აერჩიეს. საქართველოს პარლამენტმა შოთაძე უწყების ხელმძღვანელად 82 ხმით და 6 წლის ვადით განამტესა. გადაწყვეტილებაში მონაწილეობა არ მიიღეს ფრაქცია დემოკრატიულ დამოუკიდებელმა დეპუტატებმა, ასევე უფრაქციო დეპუტატებმა. შოთაძის არჩევას ბოიკოტის ხდომის დარბაზის გარეთ გამოუცხადეს ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს წევრებმა. გურო იმნაძე იესის წარმომადგენელი იქნება ჩვენი გადაცემის რეგისტუმარი. დღევანდელ გადაცემაში ახალგორში მიმდინარე ამბებს უნდა გამოვეხმაურო დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტის მიერ გავრცელებული ინფორმაციით ოკუპირებული ახალგორის ტერიტორიაზე არსებულ სკოლებში მშობლიურ ქართულ ენაზე სწავლება იზღუდება. უჩან ანუაშვილი დემოკრატიული კვლევის ინსტიტუტის ხელმძღვანელი იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი და უფრო მეტ დეტალს გვეტყვის თემის შესახებ. აქვე შეგახსენებთ, რომ Facebook-ში შეგიძლიათ გვადევნოთ თვალი პირდაპირ ეთერის რეჟიმში, მოგწერათ თქვენი მოსაზრებები და შეკითხვები, ახლა კი შევუდგეთ პირველ თემას. დიახ, შევუდგეთ, მარი, გენერალური პროკურორის არჩევით უნდა დავიწყოთ დღევანდელი გადაცემა, რომელსაც მანამდე არაერთი გადაცემა დაუთმეთ. საპროკურორო საბჭომ 14 კანდიდატიდან პარლამენტს განსახილველად გენერალური პროკურორის პოსტზე დასამტკიცებლად ირაკლი შოთაძის კანდიდატურა წარუდგინა. დღეს პარლამენტმა ირაკლი შოთაძე 82 ხმით საქართველოს გენერალურ პროკურორად მეორე დაერჩია. ირაკლი შოთაძე გენერალური პროკურორის თანამდებობას მანამდე იკავებდა ის პოსტიდან 2018 წლის 31 მაისს. მას შემდეგ გადადგა, რაც ხორავას ქუჩაზე მოკლული მოზარდების მკვლელობის საქმეზე საზოგადოების მას ბრივი პროტესტი მოყვა. შოთაძის პროკურორობის პერიოდს ემთხვევა გახმაურებული საქმეები ჟურნალისტ აფგან მუხთარლის გატაცებაზე, ასევე თემელო მაჩალიკაშვილის მკვლელობის საქმე. დღეს საქართველოს პარლამენტმა უმრავლესობიდან წასულმა დეპუტატებმა ლევან გოგიჩაიშვილმა თქვა, რომ ირაკლი შოთაძის საქმეების შემსწავლელი კომისიაც უნდა შეიქმნას. რატომ იყო მიუღებელი შოთაძის მეორედ გაპროკურორება? ამაზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ. და ჩვენ შემოგვერთება გურო იმნაძე, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის მართლმსაჯულების და დემოკრატიის პროგრამის დირექტორი, რომელიც პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით გვერდება. საღამშვიდობის გურო. გურო, საღამშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. თქვენ არაერთხელ იყავით აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით და დღეს ერთგვარად ვაჯამებთ ამ თემას. ქართულმა უცნებამ გენერალურ პროკურორად ირაკლი შოთაძე უკვე მეორედ დააბრუნა. მიხოთ იმისა, რომ თავად ამ მის პერსონას და იმ საქმიანობას საზოგადოების მხრიდან კრიტიკა მოყვა, შედეგი მაინც დაადგა. ჩვენ მივიღეთ 6 წლის ვადით არჩეული გენერალური პროკურორი. საინტერესოა, რა პოლიტიკურ პროცესებთან გვაქვს საქმე, რით დადგა ეს შედეგი და რა იხილა ქართულმა საზოგადოებამ. საღამშვიდობის კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მადლობას გიხდით ამ თემის აქტიურად გაშუქებისთვის. დღეს პრინციპში ირაკლი შოთაძის კანდიდატურის პირველად გაჟღერების დღიდან უკვე ნათელი იყო და ჩვენ ამას ვამბობთ კიდეც, რომ რეალურად გადაწყვეტილება უკვე მიღებულია სწორედ მის სასარგებლოდ და ეს დღეს გადასტუმდა კიდეც და გამოჩნდა რეალურად, რომ მთელი ეს თვენახევრიანი პროცესი, რომელიც საპროკურორო საბჭოში მიდიოდა, შემდეგ პარლამენტში უკვე ეს კვირა რეალურად ფარსი იყო, არაფერი შინაარსი მას არ ქონია და მთელი ეს შერჩევის პროცედურაც ყოველგვარი კონკურენციის გარეშე წარიმართა. ამიტომაც ამ გამოსაშედიდან კიდევ უფრო გამართლებული და ლოგიკური არის ის, რომ საზოგადოებრივი ჯგუფები, მათ შორის ჩვენ, არასამთავრობო ორგანიზაციები, უფლებადაცვითი ორგანიზაციები, თავიდანვე არ უცხადებდით ნდობას საპროკურორო საბჭოში მიმდინარე პროცესებს. რაც შეეხება უკვე დღეს მიღებულ გადაწყვეტილებას პარლამენტში, ხო? ამაზე ცალკე უნდა გავუსვათ ხაზი ამ საკითხს აუცილებლად. დღეს ჩვენ ნახეთ უპრეცედენტო რამ. პარლამენტი პრინციპში თვითონვე უარს ამბობს მისთვის მინიჭებულ კონსტიტუციურ მანდატზე, რომ იყოს ერთგვარი აკონტროლებელი ორგანო, რომ განახორციელოს წარუმატებლობის კონტროლი კონკრეტულ წევებზე. და დღეს პენალურ სესიაზე რეალურად იო გადაწყვეტილება ისე, რომ მათ არც კი დაუსვამთ არც ერთი კრიტიკული კითხვა, საერთოდ არაფერი კითხვა არ დაუსვამთ, არ განხილავთ ირაკლი შოთაძის კანდიდატურა, მათ მხოლოდ გაითვალისწინეს გუშინდელი იურიდიული კომიტეტის
მიერ მომზადებული დასკვნა. Გურო, ჩაგეკითხები თუ შეიძლება პირველ კითხვაში ივანემ კითხათ, რომ რატომ გახდა მიუღებელი ირაკლი შოთაძის კანდიდატურა? ოჩვენო ახსენეთ და ახსენეთ ასევე რამდენიმე გახმაურებული საქმე, რომელიც ირაკლი შოთაძის პროკურორობის პერიოდს ემთხვევა. ავგანუხტალის გატაცება, ასევე მაჩალიკაშვილის სპეცოპერაცია, რა დროსაც დაიღუპა თემურ მაჩალიკაშვილი. თქვენი მოსაზრები, თქვენი შეფასებით საკმარისია თუ არა ეს საქმეები იმისთვის, რომ აღარ დაეყენებინათ ირაკლი შოთაძის კანდიდატურა, ან სხვა შემთხვევაში რა იქნებოდა საკმარისი იმისთვის, რომ არ განეხილათ საერთოდ ეს კანდიდატურა? რას უწუნებს საზოგადოება ყველაზე მეტად ირაკლი შოთაძეს? ნორმალურ ვითარებაში ერთი კრიტიკული საქმეც კი, სადაც იკვეთება პროკურატურის პასუხისმგებლობა ან ამ უწყების ჩავარდნა, მათ შორის მისი ხელმძღვანელობის მხრიდან არის სათანადო მოქმედება, ხო? ერთი ასეთი საქმეც კი უკვე საკმარისი არის იმისთვის, რომ კანდიდატურის მიმართ ჩვენ გავუჩნდეს კითხვები, კრიტიკა და ესეთი კანდიდატურა არ იყოს დაბრუნებული შემდეგ უწყებაში ისევ ხელმძღვანელ პოსტზე. მაგრამ სამწუხაროდ ერთ საქმესთან არ გვაქვს ჩვენ საქმე გვაქვს ტენდენციასთან და ირაკლი შოთაძის ხელმძღვანელობის დროს პროკურატურაში იყო ტენდენცია და სისტემური პრობლემები იმასთან დაკავშირებით, რომ არ იყო გამოძიებული საქმეები, რომლებიც არ იქნებოდა პოპულარული მართველი პოლიტიკური გუნდისთვის. არისო ძალიან ბევრი ისეთი საქმე გამოძიებული, სადაც პირდაპირ შეიძლება და გამოკვეთილიყო სამართალდამცავების ან უსაფრთხოების სამსახურების წარმომადგენელთა თუ მაღალჩინოსანთა პასუხისმგებლობა და ასევე ინდივიდუალურად ირაკლი შოთაძე ყოველთვის ვერცხება პასუხს მის მიმართ არსებულ კრიტიკას და გუშინდელმა საკომიტეტო მოსწრებმა ეს ხადათაჩვენა. ამ ადამიანის მიმართ არ არსებობს კითხვები მხოლოდ ერთ საქმეზე, ძალიან ბევრი საქმე არის კითხვის ნიშნის ქვეშ, მათ შორის მას შემდეგაც კი რაც მან დატოვა თავად პროკურორის თანამდებობა, ის აბსოლუტურად გაუგებარ ვითარებაში დაინიშნა ერთ-ერთ წამყვან პოზიციაზე სიხრაურ ჯგუფში, ხო? რომლის მიმართაც მანამდე პროკურატურა აწარმოებდა გამოძიებას და შემდეგ შეწყდა ეს საქმე, ხო? ესეც ხო უკვე თავისთავად არჩენს კითხვას, როგორ მოხდა, რაიმე კავშირში ხომ არ არის ეს ორი გარემოება ერთმანეთთან, როგორ დაინიშნა ირაკლი შოთაძე ერთ-ერთ წამყვან თანამდებობაზე ამ კომპანიაში, მაშინ როცა მას აქვს სისხლის სამართლის სპეციალისტის სპეციალიზაცია, ხო? და კომპანიისთვის, კერძო კომპანიისთვის სისხლის სამართლის იურისტებზე ბევრად სხვა ტიპის კვალიფიკაციის მქონე ადამიანებია საჭირო, მათ შორის იურისტებსაც ბევრად სხვა ტიპის სპეციალიზაცია ჭირდება და არა სისხლის სამართალი, ხო? ეს კითხვები ლეგიტიმური არის, მაგრამ ამაზე პასუხები არ არსებობს. მათ შორის არ არის პასუხები იგივე ავიაციის ქარხნის შემთხვევაზე, როცა სხვა მსგავ შემთხვევებზე პროკურატურას ჰქონდა განსხვავებული პრაქტიკა, მაგრამ ამ შემთხვევაში პროკურატურამ არ გადაწყვიტა, არ დაადგინა უქალაქეების ქულების დაბრუნება და ამ ფორმის უკან და ზე მიიღო ოფიციალური გადაწყვეტილება. დიახ, თქვენ მოყევით რიგი საქმეები, სადაც ძალიან ბევრი შეკითხვა გაჩნდა, ბუნებრივად გაჩნდება კითხვა. ხო, როდესაც მსგავს საქმეებთან მიმართებაში კითხვები არსებობს, საზოგადოების მხრიდან არის წნეხი და ის გადაწყვეტილება, რაც თანამდებობის დატოვებას და პასუხისმგებლობის გაზიარებას და უბრალოდ გააზრებას გულისხმობს, ამ შემთხვევაში კიდევ თავიდან მეორეჯერ იმავე პოზიციაზე მოსვლა ესეც კითხვებს აჩენს. საინტერესოა, როგორ ხდება, რა ვითარებაში ხდება ეს და მეორე საკითხიც უნდა დავაყენოთ აუცილებლად. ვისი პასუხისმგებლობა? საუბრობენ იმის შესახებაც, რომ ბუნებრივია ბიძინა ივანიშვილის როგორც არაფორმალური მართველის შესახებ ვთქვათ, ბევრი საუბრობს, რომ სწორედ მისი ერთ-ერთი გამოჩენილი ფიგურა გახლავთ ამჟამინდელი გენერალური პროკურორი უკვე არჩეული და საერთოდ ვის უნდა მოვთხოვოთ პასუხი იმის შესახებ, თუ როგორ მივიდა ეს ადამიანი აი ამ თანამდებობაზე, რომელმაც ძალიან ბევრი შეკითხვა გააჩინა საზოგადოებაში? ძალიან კარგი კითხვა არის, ნამდვილად ეს სწორი კითხვა არის, სწორი აქცენტი არის. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ამ პრობლემებზე, ამ პრობლემების მთავარი ადრესატი ნამდვილად დღეს უკვე აღარ არის ირაკლი შოთაძე. დღეს ირაკლი შოთაძის თანამდებობაზე გამწესების პასუხისმგებლობა აკისრია პარლამენტს და თითოეულ დეპუტატს, რომელმაც მას მხარი დაუჭირა. ამიტომაც ყველა ეს პრობლემა, ყველა ეს პრობლემური საქმე რეალურად, რომელიც ირაკლი შოთაძის ბიოგრაფიაში წერია, ეხლა უკვე დღეს გახდა იმ პარლამენტარების ბიოგრაფიის ნაწილი და ცხადია მთლიანად პოლიტიკური გუნდის, ქართული ოცნების ბიოგრაფიის ნაწილი. და სწორედ მათი პასუხისმგებლობა არის ის, რომ ასეთი პრობლემური წარსულის და პროფესიული ბექგრაუნდის მქონე პიროვნებას გამოუცხადეს ნდობა, თანაც ნდობა უოპერაციოდ. მათ კითხვაც კი არ დაუსვამთ ამ ადამიანის მიმართ, კითხვაც კი არ გასჩენიათ არაერთ ძალიან ბევრ
კრიტიკულ საქმეზე, რას აკეთებდა პროკურატურა, პირადად ირაკლი შოთაძე რას აკეთებდა, რომ მესაქმეები გამოძიებულიყო და ასე შემდეგ. ამიტომაც ეს პრობლემები ხალდია რჩება ირაკლი შოთაძის პრობლემებად, მაგრამ აღარ არის მხოლოდ მისი. დღეს ამაზე პასუხს აგებს მართველი გუნდი და ხალდია ბიძინა ივანიშვილიც, რომლის გარეშეც არ აქვს ილუზია, რომ პარლამენტარები ასეთი რანგის გადაწყვეტილებას მიიღებდნენ. გურო, კიდევ ერთი ასეთი კითხვაი, როცა მეორე შანსზე ვსაუბროთ და მეორე დაბრუნებაზე ვსაუბროთ, გვახსენდება მეორედ დაბრუნებული მინისტრები, თქო ჩხენკელი დაბრუნდა, შოთაძე დაბრუნდა, ეხლა ღარიბაშვილიც დაბრუნდა, უკვე ოღონდ სხვადასხვა უწყება ჩააბარეს ამ შემთხვევაში. ერთი კითხვა ეხება იმას, ხომ არ აქვს მართველ გუნდს კრიზისი, პროფესიონალების და კრიზისი, ზოგადად კადრების, რატომ ეძებენ ისინი წარსულში ისევ ამ კადრებს, გარდა იმისა, რომ მართველი გუნდი აბრუნებს კადრებს, ასევე გვინახავს წინა ხელისუფლების დროიდან მოყოლებული ამ ხელისუფლებაშიც კადრები, რომლებიც მუშაობენ. აი მეორე შანსზე როცა ვსაუბრობ, რა ტიპის მავნებლობა შეიძლება ეპატიოს მოხელეს, საჯარო მოხელეს, რომ ის კლავ დაბრუნდეს ისევ მართველობაში? ხო, ზოგადად პატიება ნამდვილად არ არის ცუდი რამე და არც მეორე შანსის მიცემა არ არის თავისთავად ცუდი მოვლენა. ეს პირიქით შეიძლება ამ მიუთითებდეს კარგ რამეზეც და დადებით მოტივებზე, თუმცა გააჩნია შემთხვევას, ხო, და გააჩნია შეცდომას ან დანაშაულს, რომლის შემდეგაც ჩვენ ხუჭავთ თვალს ან არ ხუჭავთ თვალს, და მეორე თვითონ ეს ადამიანი რამდენად გრძნობს ამ პასუხისმგებლობას და რამდენად გვთავაზობს ახალ ხედვებს იმ დაშვებულ შეცდომებთან დაკავშირებით. ჩვენ აბსოლუტურად სხვავითარებას დაგვაქვს საქმე, არც თავად ირაკლი შოთაძე, არც მართველი გუნდი, რომელმაც მას ნდობა გამოუცხადა, ამ პრობლემებს არ ხედავენ, არ აღიარებენ ამ პრობლემებს. შესაბამისად ზეგმენტი არის საუბარი იმაზე, რომ ამ პრობლემების მოგვარებაზე იქნება მომავალში ირაკლი შოთაძე ორიენტირებული, ან იგივე შეცდომებს აღარ გაიმეორებს. შეცდომაც ხალხია არის ძალიან ბილი სიტყვა, რაც ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვეთქვათ, ბევრად ძიმე შეფასებას იმსახურებს ის მოვლენები, რასთანაც ჩვენ გვაქვს საქმე, და ამიტომაც არ გვაქვს მოლოდინი, რომ მომავალში ირაკლი შოთაძე არსებითად ახალ ხედვებს შემოგთავაზებს. თუმცა თავად გურო, აი თქვენ დაიწყეთ მაგალითად საუბარი, თვითონ გენერალურ პროკურატურაში ხო მართველი გუნდის წარმომადგენლები საუბრობდნენ იმის შესახებ, რომ აი ამ მოკლე პერიოდში, მე გულისხმობ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე, კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგმებოდა და გატარდებოდა ისეთი ტიპის რეფორმას ვერ დავარქმევდი თქვენ ისეთი ღონისძიებები, რომლებიც პროკურატურის და გენერალ პროკურატურის მუშაობას უფრო ეფექტურ და ეფექტიანს გახდით. აი თქვენი მოლოდინები როგორია ამ საკითხთან დაკავშირებით და თავად ეს საკითხი პოლიტიკურ ჭრილში როგორ აისახება მთლიანად ჩვენ საზოგადოებაზე? ხოდე მე ვისურვებდი, რომ რადიკალურად განახლებული ყოფილიყო პროკურატურა და ბევრად აქტიური და ხალხის სამსახურში ჩამდგარი უწყება გვენახა, თუმცა სამწუხაროდ ასეთი მოლოდინი არ მაქვს და ეს ხოლოხოდ პროკურატურას არ ეხება. ზოგადად მართველ პოლიტიკურ გუნდს აქვს ეს პრობლემა განახლების, ახალი იდეების შემოტანის პრობლემა არსებობს და ჩვენ ვხედავთ ძველ კადრებს ახალ-ახალ ადგილებზე და არავითარი ახალი იდეა არ არსებობს მაშინ, როცა ეს პრობლემები ამ სისტემაში არ მოგვარებულა, არათუ მოგვარდა, ეს პრობლემები უფრო გამყარდა და ძიმე და ძიმე შედეგებს გვაძლევს, რაც საბოლოო ჯამში ცხადია მოსახლეობის განწყობებზეც აისახება და მოსახლეობის ნდობა სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ კრიტიკულად დაბალი არის. რაზეც სამწუხაროდ ჩვენ ვერ ვხედავთ ქმედით ნაბიჯებს, რომ ამაზე იმუშაოს ხელისუფლებამ და რეალურად გადაწყვეტილება მიიღოს არა პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე, არამედ ხალხის ინტერესებისთვის და რიგითი მოქალაქეების საჭიროებებიდან გამომდინარე. ჩვენ მსგავსი ტიპის გადაწყვეტილება ძალიან დიდი ხანია არ გვინახია საკადრო მმართველებით, რაც ცხადია აზარავებს მთლიანად ქვეყანას და მათ შორის ხელისუფლებისაც საზიანო არის ესეთი განვითარება. ძალიან დიდი მადლობა გურო, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობას გიხდით, მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო EMC-ის მართლმსაჯულებისა და დემოკრატიის პროგრამის დირექტორი გურო იმნაძე. მშვიდობით გუროს, ჩვენ კი უნდა დავიძრათ უკვე მესეკისკენ. დიახ, მაგრამ გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე, ახალგორში ორი ქართული სკოლის დირექტორი გაათავისუფლეს, დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტის ინფორმაციის დირექტორი გააფრთხილეს, რომ სკოლაში ქართულ ენაზე არ უნდა ისაუბრონ დასვენების პერიოდში. ინსტიტუტის ინფორმაციით, ახალგორში ცხინვალიდან ჩასულმა ეგრეთ წოდებულმა საგანმანათლებლო კომისიამ მსგავსი გაფრთხილება თითქმის ყველა საგანმანათლებლო დაწესებულებას მისცა. უჩან ანუაშვილი დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტის ხელმძღვანელი შემოგვიერთება.
გადაცემაში Skype-ის საშუალებით და ვისაუბრებთ თუ ოკუპირებულ ახალგორში რა ვითარება და ბუნებრივია იქ მცხოვრებ ადამიანებს რა პრობლემები ექნებათ განათლების მიღების თვალსაზრისით და ასევე რიგი ჰუმანიტარული საკითხების თვალსაზრისით. ბატონო, ჩვენ უჩანანულაშვილთან უფრო მეტ დეტალს გავიგებთ რა ინფორმაცია აქვს მათ ახალგორში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, თუმცა მანამდე მაყურებელს შევახსენებთ, რომ ქეთევან ციხელაშვილმა რეინტეგრაციის მინისტრმაც გააკეთა ამასთან დაკავშირებით განცხადება და მან გამოთქვა შეშფოთება, რომ ეს აშკარა, რომ ოკუპირებულ ტერიტორიაზე ეთნიკურად ქართველი დირექტორების გათავისუფლების პროცესი დაიწყო. ასევე ქეთევან ციხელაშვილის განცხადებით ეს პროცესი მოსწავლეებს ართმევს მოტივაციას, რომ სრულფასოვანი განათლება მიიღონო. ასევე მინისტრის განცხადებით დაგეგმილი არის ამ კვირის და მომდენო კვირების განმავლობაში საერთაშორისო თანამეგობრობასთან დისკუსია. მომდენო კვირაში გამართება ჟენევის თავმჯდომარეობთან ვიზიტი, რომელიც თბილისში არის დაგეგმილი და ქეთევან ციხელაშვილმა თქვა, რომ ამ საკითხს აუცილებლად დააყენებს მინისტრებთან შეხვედრის დროს. და მარი, აუცილებელია ის საკითხი, რომ ჩვენ ამ თემაზე მუშაობდით, გამოიკვეთ ასევე გადაადგილების პრობლემაც. მე ვგულისხმობ, ოკუპირებულ ტერიტორიაზე გადაადგილების პრობლემაც ექნებათ მოსწავლეებს სკოლაში, მათ შორის მასწავლებლებსაც და ეს ერთგვარ მთლიანი საგამართლებლო პროცესის ჯარჯს ძალიან დიდ პრობლემებს უქმნის. ბატონი, უჩაობთ უფრო დეტალურად უთხოვს, როგორ მოხდა და რა მოხდა, მაგრამ გადაადგილებაზე ახსენე შენ ივანე და რამდენიმე დღის წინ გახდა ცნობილი, რომ ეგრეთ წოდებული გადასასვლელის ჩაკეტვის შემდეგ 10 მასწავლებელი დარჩა საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე და ისინი ვეღარ ახერხებენ გადასვლას ოკუპირებულ ტერიტორიაზე, რომ სასწავლო პროცესში ჩაერთონ და მონაწილეობა მიიღონ. საგაკვეთილო პროცესში ჩვენ ხედავთ, რომ ბატონი უჩა არის უკვე ხაზზე. მგონი ყავს ბატონი უჩა პირდაპირ ეთერში. საღამშვიდობისა ბატონო უჩა, როგორ გესმით ჩვენი? საღამშვიდობის, მესმის, როლიქში მხარდადერა აჭარის ტელევიზიას და ყველა ჟურნალისტს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გააგრძელოთ სპეციალური საქმიანობა, რომელსაც ეწევით უკვე წლების განმავლობაში. ძალიან დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის. ბატონო უჩა, ჩვენ უნდა გადავიდეთ საკითხზე, რაც დავსვით ჩვენ გაცემის მეორე ნაწილში. ახალგორში მიმდინარე მოვლენები უნდა მიმოვიხილოთ. დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტის ინფორმაციით, რა ინფორმაციაც გაჟღერდა იქ, ბევრი მიმართულებით სავალალო მდგომარეობა. ჩვენ გვაინტერესებს, როგორ აისახება საოკუპაციო ძალების პოლიტიკა ეთნიკურად ქართველი მოსახლეობის ყოველდღიურობაში ახალგორში, რა სახის გამოვლენ ნებები აქვს აი ამ პროცესებს. სამწუხაროდ ეს პროცესი უკვე მიმდინარეობს უკვე თვეების და წლების განმავლობაში, თუმცა შეგვიძლია ვთქვათ, რომ თვეების განმავლობაში უფრო დრამატულად ვითარდება სიტუაცია, კიდევ უფრო მეტად გარდა მდგომარეობა, ანუ ისედაც უფრო დამძიმებულ მდგომარეობას, რომელიც უკვე გრძელდება 11 წელიწადია ბოლოებში, კიდევ უფრო ახალი პრობლემები შემოვიდა, რომელიც სექტემბრიდან რეალურად ახალგორი არის ჩაკეტილი. ნარჩენის ოკუპირებისთვის ფაქტიურად სრულ იზოლაციაში იმყოფება ოკუპირების განმავლობაში იქ მაცხოვრებელი ადამიანები, სიყოველ პოლის ეფსების გარეშე დარჩნენ. სამწუხაროდ ჰქონდა არაერთი ინციდენტს ადგილი, მათ შორის ადამიანთა დაკავების და ამაზე ძალიან კარგად გათომა საზოგადოება, თუმცა რაც ხდება შემდგომ უკვე ბოლო თვეების განმავლობაში, ამის შემდეგ ეს კიდევ უფრო მეტად საგანგაშოა, მე ვფიქრობ. ბატონოჩა, გესმით ჩვენი ხო ბატონოჩა? ერთ-ერთი. ბატონოჩა, თქვენივე თქვენს მიერ გავრცელებულ განცხადებაში ასევე საუბარი არის, რომ ორი ქართული სკოლის დირექტორი გათავისუფლეს თანამდებობიდანო. თუ შეიძლება უფრო მეტი დეტალი გითხარით, რა გახდა გათავისუფლების მოტივი, მიზეზი და რა ფორმით მოხდა მათი გათავისუფლება? ანუ რას ნიშნავს ეს გათავისუფლება? რაზე მიგვანიშნებს, რომ თანდათან რაღაც უკვე რაღაც რუსულ ყაიდაზე გადადის ეს ქართული სკოლები, თუ რა ხდება? სამწუხაროდ წლების განმავლობაში უკვე ეს პრაქტიკა გრძელდება, მოგესალმებით, რამდენიმე წლის წინ დაიწყო ქართული სკოლების გარუსების პოლიტიკა, რუსიფიკაციის პროცესი. მოგესალმებით, 10 სკოლიდან 6 სკოლა არის ქართული ახალგორის რაიონში და თანდათანობით ეს პროცესი, რომელიც ასევე ადგილი ჰქონდა სკოლის სტაბში რამდენიმე წლის წინ, აქტიურად ფოკირება ხდება მოვლენების უკვე ახალგორის ტერიტორიაზე. რაც შეეხება კონკრეტულ საფუძვლებს, ჩვენთვის რაც გახდა ცნობილი არის ის, რომ დირექტორებმა, მასწავლებლებმა მიიღეს გარკვეული ჩინიშნები ცხიმადან ჩამოსული სპეციალური საგანმანათლებლო კომისიის წარმომადგენლებისგან. მათ შენიშნა მისცა არაფერი იმაზე, რომ ერთმანეთთან არ უნდა ესაუბროთ ფაქტულად, არამედ მოსწავლეებთან და ტექნიკურ პერსონალთანაც კი. ან საუბარი იყო იმაზე, რომ რეალურად ქართული
ენის გამოყენება საერთოდ აიკრძალოს სასწავლო პროცესის დროს. ბატონო ჯა, კითხავ, თუ შეიძლება აქვე ამავე სკოლებში, სადაც დასვენებაზე ქართულად საუბარი აუკრძალა ეგრეთ წოდებულმა კომისიამ, გაკვეთილები ჩვენ როგორც ჩვენთვის როგორც ცნობილი ქართულად მიმდინარეობს, ხომ? ხომ არ ემუქრება საფრთხე, რომ საგაკვეთილო პროცესიც რუსულ ენაზე გადავიდეს უკვე? ეცეთ რა არის თუ გამოთვალისწინებთ იმ პრაქტიკას, რომელიც უკვე მოქმედებს გალის რაიონში და შემთხვევით არ ვახსენე, იქაც მოხდა რამდენიმე წლის განმავლობაში ფაქტიურად ქართული ენის რუსულით ჩანაცვლების პოლიტიკა განხორციელდა. ეს დაიწყო ჯერ ზედა კლასებში, ჯერ ზედა ზონის სოფლებში, შემდეგ იგივე პოლიტიკა განხორციელდა ქვედა ზონში, სადაც გრაფიკის სკოლას სრულიად ქართულად მიმდინარეობდა სწავლა, უკვე პირველი კლასიდან დაწყებული რუსულ ენაზე სწავლება. ხომ ეს პროცესი სამწუხაროდ სხვადასხვა მასშტაბით ასევე უკვე დაწყებული 2017 წლიდან ახალგორის რაიონის სკოლებში, იქაც უკვე დაიწყება უკვე რუსულ ენაზე გადასვლა სასწავლო პროცესის და სამწუხაროდ პარტნიორებმა შესაბამისად საერთაშორისო ორგანიზაციების, საქართველოს ხელისუფლების და სხვა ზოგადად საერთაშორისო საზოგადოების ქართული საქმიანობა პროცესს გადახატვა ამ მოვლენებზე ჩვენ მიიღეთ ანალოგიურ პროცესს რაც და გასა. Да, ბატონო, ჩავცოთ კითხოთ ამ შემთხვევაში ჩვენი სახელმწიფოს ფუნქცია და შესაძლებლობა რა არის, რომ აღნიშნული ვითარება მაქსიმალურად განმუხტოს, ხო? აი განათლების მიღების უფლება არის, რა ვიცი, ყველა მიმართულებს ნებისმიერ კანონმდებლობაში ადამიანის ფუნდამენტური უფლება და თქვენც თქვით ასევე მშობლიურ ენაზე ვთქვათ განათლების მიღება, ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ვთქვათ, რა უნდა გამოიყენოს საქართველოს ხელისუფლებამ იმისთვის, რომ აღნიშნული საკითხების აღმოფხვრისთვის იზრუნოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე? რა ბერკეტები არსებობს? თქვათ, რა საერთო შეერთო ტრიბუნა სივრცე, სადაც ჩვენ ამ საკითხს უფრო მძაფრად და ვთქვათ ჩვენი პარტნიორების ყოველდღიურ საკითხში დავაყენებთ ერთ-ერთ პრიორიტეტად. რა თქმა უნდა, აქ საუბარი არის იმაზე, რომ ჟენევის დისკუსიების ფორმატი უნდა იყოს აქტიურად გამოყენებული და ეს უნდა იყოს ერთ-ერთი მთავარი საკითხი შემდეგი შეხვედრის ჟენევაზე, ისევე როგორც ადგილზე ერთ-ერთი მიმდინარე შეხვედრების დროს, რომელიც ეხება მიცდების პრევენციას და მათზე რეაგირებას, ამ მექანიზმის შეხვედრებზე აუცილებლად უნდა იყოს ამ პრობლემაზე საუბარი. თუმცა ასე საფიქრებელია სხვა დამატებითი სამართლებრივი მექანიზმების გამოყენება. ჩვენ ასევე ვსაუბრობთ განცხადებაში ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოსადმი მიმართვის აუცილებლობაზე, რომელსაც სიტუაციებში მოხდეს სწორედ ამ სასამართლოს და ასევე სხვა ნებისმიერი დამატებითი მექანიზმის გამოყენება, მისთვის თუნდაც ეს პროცესი შეჩერდეს, მოხდეს გარკვეული ზეწოლა რუსეთზე და დე-ფაქტო ხელისუფლებაზე. ეს პროცესი მოითხოვს საქართველოს ხელისუფლების აქტიურ პოლიტიკას, ამიტომაც ვსაუბრობთ, რომ ბოლო თვეების განმავლობაში ის პოლიტიკა, რომელსაც საქართველოს სახელმწიფო აწარმოებს, არ არის საკმარისი, არ არის ის საკმარისი, რომ მოხდეს რეალურად იქ ადგილობრივი მოსახლეობის პირობების გაუმჯობესება, თარდაჭერა იქ მომუშავე ცხოვრები ადამიანების და მათ შორის საგანთლო სფეროში მომუშავე ადამიანებისათვის უნდა განხორციელდეს სხვა დამატებითი ღონისძიებები. ეს ხდება მითუმეტეს იმ ფონზე, რომ ისოლაციის ფონზე, როდესაც თითოეულ ადამიანს იქ სიტყვის დამოუკიდებლად კონკრეტულ საკითხებზე საუბრის უფლება ერთმევა, პარალელურად უნდა გაგახსენოთ, რომ თამარ მეარეშვილი აქტიური არის ამ პოლიტიკის მსხვერპლი და მას რეგიონიდან გასვლაც არ შეუძლია და მის მიმართაც არის სწორედ ასეთი თეთრი წაფით ნაკერი საქმეები და გრძელდება ეს საფუძვლების განმავლობაში. ზოგი ადგილი აქვს კონკრეტულ დარგებს აკეთებულ გამყოფ ხალხზე, სადაც ათობით ასობით ადამიანი წლის განმავლობაში ყოველგვარი მიზნის გარეშე აკავებენ და რეალურად ეს პოლიტიკა გადაცვალების არაერთი შემთხვევები იყო, ხო, ადამიანები მათ შორის ახალგორის რაიონში და ეს პოლიტიკა საბოლოო ჯამში ხოლმე ხელისუფლების მიერ ადეკვატური აღიარება. ბატონო, ჩვენ მე წავიკითხე ქეთევან ციხელაშვილის განცხადება, რომელიც მან გააკეთა გუშინ, საკმარისია თუ არა ის შეშფოთება და იმ რეალობის ღია ძქმა, რომ აი რუსეთი ცდილობს, რომ აი ქართულ სკოლებში რუსულად იყოს სწავლება, ხდება შევიწროება და არ აქვს მოსწავლეებს სათანადო პირობების სწავლისთვის და ასე შემდეგ. თითქოს ნუ ღიად ამბობენ, რომ საფრთხე არის, თუმცა მხოლოდ ამ საფრთხეებზე საუბარი არის თუ არა საკმარისი იმისთვის, რომ პირობები ქონდეთ მოსწავლეებს, მათ მშობლებს, ცხოვრების პირობები, განათლების პირობები და ასე შემდეგ. აი რა უნდა გააკეთონ კონკრეტულად, რო გითხრათ, აი რა შესთავაზები თქვენი რჩევა როგორ იქნება? რა თქმა უნდა, აქ საუბარი არის, რომ უნდა იყოს გამოყენებული აბსოლუტურად ყველა შესაძლებლობა, ყველა ტრიბუნა, სადაც კი საქართველოს შესახებ მიმდინარეობს საუბარი. თუ ასეთი საუბრები არ მიმდინარეობს, მე ფიქრობ პირიქით, ეს ხდება ყველა პერიოდად გააკეთოს იმისთვის, რომ გაჩნდეს ახალი ფორმა
მიმართები ახალი სივრცეები, სადაც იქნება საუბარი ახალ გორში და სხვა ახალ ტერიტორიებზე მიმდინარე პროექტების საუბარი. ანუ ხელისუფლების ვალდებულება სწორედ ორგანიზაციის პრობლემებს და პირიქით, სადაც არ მიმდინარეობს მსგავს შეხვედრების დროს საუბარი საქართველოზე, აუცილებელია რომ ამ პრობლემებზე იყოს თვალმაგრა საუბარი. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი არის, რომ ეს გარკვეული ფარდების აღმოჩენა ახალ გორში მაცხოვრებელი მოსწავლეებისა და მასწავლებლებისა. ხომ ის გამრობის უკვე გარკვეული შეზღუდვების ქვეშ იმყოფებიან, საჭიროა რომ დღესვე დაიწყოს მუშაობა იმისთვის, რომ მათ მიიღონ გარკვეული კომპენსაციები გარკვეულ ხარდაჭერაზე. ბატონოვიჩა, აი თქვენ მაგ საკითხის შესახებ დაიწყეთ საუბარი და თქვით, რომ 10 სკოლიდან 6 ქართულენოვანია. თქვენ აკვირდებით იქ მიმდინარე მოვლენებს და საინტერესოა თქვენი დაკვირვებიდან სამომავლო პროგნოზიც გვაინტერესებს. როგორ შეიძლება ამ კუთხით გავითარდეს იქ ვითარება საბოლოო ჯამში, რისკენ არის სწორედ საოკუპაციო რეჟიმის პოლიტიკა მიმართული, თუ იკვეთება სწორედ ამ რეჟიმის კონკრეტული პრიორიტეტები, თქვა რისი აღმოფხვრაც და რისი შესუსტებაც სჭირდება აღნიშნულ რეგიონში. რას ხედავთ თქვენ და ზოგადად გამოსავალი რა შეიძლება იყოს ამ ვითარებაზე, რა შეიძლება იყოს ის კრიტიკული წითელი ხაზი, როდესაც უკვე ეს ვითარება ამ ვითარების გამოსწორება შეუძლებელი იქნება? ეს ძალიან ნათლად ჩანს, მე ფიქრობ, უკვე ის მიზანი, რაც საოკუპაციო ძალებს ამოძრავებთ, მათ სურთ, რომ რეგიონი დარჩეს ქართული მოსახლეობის გარეშე. მათთვის ახალ გორი იქ მაცხოვრებელი ადამიანები არის უკვე სერიოზული პრობლემა და ამიტომაც აუ ისინი ფაქტიურად იბრძვიან იქით, რომ რეალურად მოხდეს დეკათოლიზაცია რეგიონის, ამ რიგ არ დარჩეს რეალურად ადამიანი ქართველი, რომელიც იქნება კრიტიკულად დამსხობილი იქ მიმდინარე პროცესების მიმართ. მათ არ ეკნებათ ნდობა, რა თქმა უნდა, აი ჩვენ ქართველებს არასოდეს არ ეკნებათ ნდობა ოკუპანტების მიმართ და სწორედ ამიტომაც მნიშვნელოვანია, რომ მათი პოლიტიკა გასაგებია, ხომ ქართული ერთგე, რომ ნაჩვენებად მეტად ამით შეუქმნან და პრობლემები, ხომ ფიზიკური, თუნდაც ისიც, რომ მათი ცხოვრება ვეღარ გააგრძელონ. ეს ახლა სხვადასხვა ჯგუფს, იგივე პენსიონერებს, რომელთაც ასევე შეეზღუდათ დაცვა საქართველოს დანარჩენ ნაწილში, ხომ? ვერ იღებენ ფრენის განმავლობაში პენსიებს, ვერ იღებენ პირველადი მოხმარების საგრებს, მედიკამენტებს, სამედიცინო სერვისებს, ანუ გართულებულია როგორც თავისუფალი გადაადგილების უფლება და მათ რეალურად იზოლაციაში აყოფებს საოკუპაციო რეჟიმის განმავლობაში. ასევე მათთან ნათელია ისიც, რომ ზემი ცდილობს რაც შეიძლება დაიცალოს მოსახლეობისგან, ქართული მოსახლეობისგან ახალგორი, რომ მათ ჰქონდეს ნაკლები პრობლემა. რატომაც ეს რატომაც ეს აქტიური ადამიანები, ხო, მათ შორის მასშტაბების დირექტორები, რომლებიც დღეს აგრძელებენ მუშაობას ახალგორში, მე პირდაპირ ვიტყვი, ეს ადამიანები არიან გვირები, რომლებიც ცდილობენ ბოლომდე იდგნენ იქ, სადაც მათის საქმიანობა არის მნიშვნელოვანი და საჭირო. ამიტომ არის აუცილებელი, რომ პირიქით უფრო მეტად მოხდეს ხელისუფლების მხრიდან გარკვეული პროგრამის შემუშავება, თითოეული ადამიანი გაწიეთ, თითოეულ ადამიანს რაღაც გარკვეული პროგრამის ფარგლებში დაეხმაროს სახელმწიფო, რომ მათ შეძლონ იქ გაძლიერება, გადარჩენა და რეალურად მოვლენა გარკვეულ მოვლენებზე. ბატონოვიჩა, ერთი კითხვა უნდა გაგისვათ და შევაჯამოთ რაღაცა. დღეს აი ამ თემის ირგვლივ სოციალურ ქსელში რამდენიმე წუხილი წავიკითხე, რომ აბიტურიენტებისთვის ქართულმა ხელისუფლებამ შეიმუშავა რაღაც გარკვეული პროგრამა, რომელიც მათ საშუალებას აძლევდა, რომ ეროვნული გამოცდებში მონაწილეობა მიეღოთ. თუმცა აი ამ რეალობის გათვალისწინებით, თუ ქართულენოვანი სკოლები აღარ იარსებებს, აბიტურიენტებს პრობლემები შეექმნებათ, რომ საქართველოს ტერიტორიაზე, საქართველოს მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე მიიღონ განათლება. თქვენ რას აფრთხებს ხედავთ და გამოსავალსაც რაში ხედავთ ამ მიმართულებით, რომ გითხრათ თქვენი მოსაზრება? პრობლემა მე ვფიქრობ არის კომპლექსური, არ მხოლოდ აბიტურიენტებს არ ეხებათ პრობლემა და არ მხოლოდ მოსწავლეებს, არამედ მთლიანად რეგიონს, ახალ გორს როგორც ასეც, როგორც რეგიონს, რომელიც არის დასახლებული საქართველოს მოქალაქეებით და ფიგურად ქართველებით, მთლიანად რეგიონს ექმნება საფრთხე. უახლოეს წლებში არ მოხდა შესაბამისი რეაგირება საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, საქართველოს თანამგზავრობის მხრიდან. ჩვენ მიგვიღებთ კიდევ ერთ რეგიონს, რომელიც იქნება ფაქტიურად დაცული ქართველთა მიგრაციის, რომელიც წინაწლამდე ძლიერდება და ფაქტიურად დღეს რამდენიმე ასეული ადამიანია დარჩენილი, ხომ? ეს პროცესები საბოლოო ჯამში მიდის იქით, რომ ყველაზე გაძლიერდა და არ მოხდა შესაბამისად. ხელისუფლების მხრიდან უფრო ადეკვატური შეფასება იქარწმული მდგომარეობის რამდენიმე წელიწადში შესაძლებელია. ის სკოლების აღარ იყოს ადგილზე, რომელსაც დღეს ვსაუბრობთ. ამიტომაც ვიტყოდ, რომ ამ პრობლემა უფრო ფართო კომპლექსურია.
თუმცა არის აუცილებელი რომ ხელისუფლება იძინოს თითოეული ადამიანზე რომელიც დღეს არის სახალხოში ამაზე რომ წარმოიქმნოს ადამიანი რომ შესაძლებელია ესეც გარკვეული შესაძლებლობა მაგრამ უნდა იყოს ბიზანი ხალხის პოზიციონა კონდეს გარკვეული სტრატეგია კლიპსუაცებში რა უნდა მოხდეს რა უნდა გააკეთოს მე ხედავ რომ ასეთი სტრატეგია შესაძლებლებას როცა ხდება სასწრაფო ჩაფეხვა რაც რამდენი ხო, როცა ნარკო პრობლემები, პოზალატობის სალაცია სამწუხაროდ ხელისუფლებას რამე კონკრეტული გეგმა არ აქვს, თუმცა ჩვენ ვიცით რომ ასეთ ჩაკეტებებს დება ხშირად, რომ უკვე არაერთხელ მოხდა მაგალობაში, მაგრამ მე ვერ დავინახე რომ რამე კონკრეტული ნაბიჯი იმისთვის რომ მოხდეს პრევენცია ამის ან სხვა ალტერნატიული მეთოდი. ბატონოვიჩა, იმედი გვაქვს რომ შეიძლება რეალობა ბატონოვიჩა. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. იმედი გვაქვს რომ ეს ვითარება ნამდვილად შეიძლება. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ რომ უჩან ანუაშვილთან საუბრობდით, რომელიც დემოკრატიის კვლევის ცენტრის დირექტორია და მიმოვიხილეთ ახალ გორში არსებული ვითარება. და ჩვენ ბოლო ჰეშტეგზე უნდა გადავიდეთ, მარი. გადავიდეთ, მძიმე ჰეშტეგი გვაქვს ბოლოს დღეს სამტრედიაში განქორწინების ხელმოსაწერად მისული ახალგაზრდა ქალის სასიკვდილოდ დაჭრეს. 15 თებერვალს ყოფილმა ქმარმა 23 წლის ქალი ოჯახის წევრების თანდასწრებით ცივი იარაღის დაჭრა. ქალი ადგილზე გარდაიცვალა. ორივე შემთხვევაზე დაკავებული და ბრალდებული არის ქმარი. დანაშაული 13-დან 17 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ანა თავხელიძე, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის, იურისტი უნდა შემოგვიერთდეს Skype-ის პირდაპირ ეთერში, რომელთანაც უფრო მეტს ვისაუბრებთ ან ფემიციდის შემთხვევებზე, ბოლო პერიოდში გახშირებულ ფემიციდის შემთხვევებზე, რატომ ძალადობენ ყოფილი ქმრები ცოლებზე, რა პრობლემასთან გვაქვს საქმე, რა რისი გავლენა არის, რომ ასე ცხვიან, ანუ ძალადობის პროვოცირებელი რა არის, ან ყოველფერზე ანა გვეტყვის ალბათ უფრო პროფესიონალურ მოსაზრებას. ნამდვილად, მარდა ერთი მნიშვნელოვანი საკითხი კიდევ არის ის, რომ ასეთი შემთხვევების პრევენციისთვის სახელმწიფო რასაკეთებს და როგორია სახელმწიფოს ხედვა და პოლიტიკა ზოგადად. ანა ჩვენ პირდაპირ ეთერში ყავს უკვე სახელმწიფოების ანა როგორ გესმით ჩვენი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ ამ თემაზე, საუბარი ბუნებრივად რთული თემაა, ბევრი გამოწვევა არსებობს. ბოლო პერიოდში არერთი მსგავსი შემთხვევის მომწრე გახდა საზოგადოება, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ფემიციდი ამ საკითხის კვლევა ჩვენს სახელმწიფოში დაწყებულია, არერთი ფაქტი გვინახავს, თუმცა ამ მოტივით ქალები მაინც კვლავ იღუპებიან ჩვენს ქვეყანაში. ბუნებრივად უნდა დავუსვათ კითხვა შემდეგად, როგორია ბოლო დროინდელი სტატისტიკა და ძირითადად რით არის განპირობებული ეს შემთხვევები, რა ფაქტორები ახლავს, რა ფაქტორები განაპირობებს ასეთი შემთხვევების დადგომას ჩვენთან, რა არის მთავარი მიზეზები, აი ამით რომ დავიწყოთ საუბარი. მოგესალმებით, ძალიან სამწუხარო შემთხვევა მოხდა დღეს და ბოლო პერიოდში საკმაოდ ხშირად ხდება, როგორც ხედავთ მსგავსი შემთხვევები, რაც არის ძალიან სამწუხარო. მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე დღის წინ შინაგან საქმეთა სამინისტრომ განახლებული სტატისტიკური მონაცემები მოგვაწოდა და გვითხრა, რომ მათი რეაგირების მაჩვენებელი არის გაზრდილი, მაგალითად უფრო ხშირად მიმართავენ პოლიციას ოჯახში ძალადობის შემთხვევებზე, ნაკლებად ირღვევა შემაკავებელი ორდერები და ასე შემდეგ. ამ ციფრების და მაჩვენებლების მიუხედავად ჩვენ ხედავთ, რომ ასეთი მძიმე შემთხვევები მაინც ხდება. შესაბამისად, უნდა დავსვათ შეკითხვა, რატომ ხდება ასე, ანუ რას არაკეთებს სახელმწიფო ისე, როგორც საჭიროა. ფაქტია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს აქტიური, თუნდაც საუკეთესო, ასე ვთქვათ, მუშაობა არ არის საკმარისი იმისთვის, რომ აღმოიფხვრას ხალხთა მიმართ ძალადობა და ასეთი მძიმე შემთხვევები თავიდან ავიცილოთ. ამიტომ შეკითხვები უნდა დავსვათ სხვა სახელმწიფო უწყებებთან მიმართებითაც, არამხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, მაგალითად, რამდენად აქტიურად მუშაობს განათლების და მეცნიერების სამინისტრო, მუშაობს თუ არა სათანადო ჯანდაცვის სამინისტრო, რამდენად არიან ინფორმირებული პასუხისმგებელი სუბიექტები, როგორებიც არიან მაგალითად მასწავლებლები, ექიმები, რომლებთაც აქვთ შეტყობინების ვალდებულება და საერთოდ საზოგადოება რამდენად არის მზად იმისთვის, რომ პასუხისმგებლობა აიღოს საკუთარ თავზეც, მათ შორის იმაზე, რაც ხდება სახელმწიფოში. პირველ რიგში ბუნებრივია სახელმწიფოა ვალდებული, რომ საზოგადოებას მიაწოდოს სათანადო ინფორმაცია იმისთვის, რომ გაიზარდოს მიმართვიანობა და ნაკლებად შემწყნარებელი იყოს საზოგადოება მოძალადეების მიმართ. ჩვენ ვხედავთ, რომ ხშირ შემთხვევაში, როდესაც ასეთი ფაქტები მოხდება და გაშუქდება სხვადასხვა მედია საშუალებებით, ვხედავთ, რომ საზოგადოება
საზოგადოება ნაკლებად კრიტიკული არის მოძალადის მიმართ და ერთგვარად ცდილობს რაღაც ფორმით გაამართლოს. ანა ზუსტად ეგ უნდა მეკითხა მოძალა, აი მოძალადეების მიმართ და აი შეუწყნარებლობაზე საუბრობ და აი მკითხვა ჩნდება სწორედ მან. შეიძლება მოძალადები როცა ფაქტი დადგება უკვე დაისაჯონ სათანადოდ, თუმცა მოძალადე რო შეიქმნას მოძალადე და გახდეს მოძალადე, რა ფაქტორები, რა რეალობა არის მაპროვოცირებელი? აი ამ ნაწილზეც თუ შეგიძლიათ რომ გააკეთოთ კომენტარი და ამ ნაწილში აი რა პრევენცია შეიძლება რომ გააკეთოს სახელმწიფომ. პირველ რიგში სახელმწიფომ პრევენციული ღონისძიებები, რა თქმა უნდა, სახელმწიფო უწყებებმა უნდა განახორციელონ და კიდევ ხას უსვამრო მხოლოდ მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროზე აქცენტს ვერ გავაკეთებთ, ან კომპლექსური მიდგომა სჭირდება ამ საკითხს, იმიტომ რომ ხედავთ, რომ სტატისტიკა არის გაუმჯობესებული, მაგრამ პრობლემა არ იცვლება და ისევ ხდება მძიმე შემთხვევები. რაც შეეხება მოძალადე ჩამოყალიბების საკითხს და იმ ფაქტორებს, რაც გავლენას ახდენს, პირველ რიგში ეს არის საზოგადოების ნაკლები ინფორმირებულობა, ის რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ოჯახში ძალადობა არ იქმნებოდა ნორმადი, სტერეოტიპული და დისკრიმინაციული დამოკიდებულებები, რაც არსებობს ქალების მიმართ და ამ გამოვლინებას ჩვენ ყოველ ფეხის ნაბიჯზე, ყოველ დღიურ ცხოვრებაში ვხედავთ. შესაბამისად, საზოგადოება, რომელიც ჯერ კიდე არ აღიარებს ქალის თანასწორობას და ფიქრობს, რომ ის გარკვეულწილად დაქვემდებარებულია კაცის და მის საკუთრებადაც აღიქვამს საკმაოდ ხშირ შემთხვევაში, ბუნებრივ აი ამ დამოკიდებულებას მივყავართ იქამდე, რომ რატომღაც გადაწყვეტენ, რომ მათ უფლება აქვთ ადამიანის სიცოცხლეს გააკონტროლონ და ასეთ მძიმე შემთხვევებს ვიღებთ შედეგად. იმისთვის, რომ ასეთი რამ აღარ მოხდეს, მხოლოდ და მხოლოდ დასჯის პოლიტიკა არ არის საკმარისი, როგორი მკაცრი სასჯელიც არ უნდა იყოს გამოყენებული. ეს საკმარისი არ არის, თუ პირველ რიგში სახელმწიფო არ იმუშავებს ასეთი შემთხვევების ან საწყის ეტაპზევე გამოვლენის კუთხით. მაგალითად, შინაგან საქმეთა სამინისტრო არ უნდა დაელოდოს, როდის მივა მასთან მსხვერპლი, თავადაც უნდა ახორციელებდეს ღონისძიებებს იმისთვის, რომ გამოავლინოს, რაც შეიძლება მეტი შემთხვევა, საწყის ეტაპზე პრევენციული ღონისძიებები გაატაროს, იმუშაოს აქტიურად სხვადასხვა რეგიონში და განსაკუთრებით რეგიონებში არის ძალიან მძიმე პრობლემა და არ შეიძლება ყველა რეგიონში ერთნაირად მუშაობდეს, უნდა გაითვალისწინოს სახელმწიფო უწყებებმა რეგიონის სპეციფიკა და ის გამოწვევები, რაც თითოეულ თემში, თითოეულ რეგიონში არსებობს და ამის მიხედვით უნდა მოხდეს ღონისძიებების დაგეგმა. აი წინა შემთხვევაში ანა, რომელიც 15 თებერვალს მოხდა, გარცელდა ინფორმაცია და ოფიციალურად არის დადასტურებული, რომ ეს ადამიანი სასჯელს სიხდიდა ყოფილი სიდედრის დაჭრისთვისაც. ანუ რატო ვერ მოხერხდა ამ ადამიანის განრიდება ამ ოჯახისთვის? ანუ ამ შემთხვევაში სად შეიძლება ვეძებოთ, ან ვინ არის პასუხისმგებელი, რომ განმეორდა ეს დანაშაული? კი, ეს მეორე საკითხი არის, სასჯელის მოხდის შემდგომ რამდენად ახორციელებს მონიტორინგს სახელმწიფო, ერთის მხრივ რას თავაზობს მსხვერპლს, დაცვის რა მექანიზმს თავაზობს ამის შემდეგ და მეორეს მხრივ აგრძელებს თუ არა მუშაობას მოძალადესთან. სახელმწიფოში არ არსებობს მსხვერპლის სათანადო ვთქვათ სერვისები, რომელთაც მიიღებს მსხვერპლი. ხშირ შემთხვევაში ეს არის გარემოება, რატომაც ქალები უარს ამბობენ მიმართონ პოლიციას და შეატყობინონ მათ მიმართ ძალადობის შესახებ, იმიტომ რომ ეში ნიათ მოძალადე, როდესაც ციფრიდან გამოვა, უფრო ვთქვათ აგრესიული გახდება და უფრო მეტად იძალადებს მასზე. ამიტომ ამ პრობლემასაც უნდა შეხედოს, გაუწოროს თვალი სახელმწიფომ და უნდა იზრუნოს, რომ მაგალითად მონიტორინგი განახორციელოს და პრევენციული ღონისძიებები დაგეგმას ინდივიდუალურად ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში. და ეს ბუნებრივია, არ არის მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს საქმე და ამაში სხვა უწყებები უნდა იყვნენ ჩართულები. ამავდროულად მოძალადებთან დაკავშირებით სპეციალური პროგრამები უნდა არსებობდეს, ისი შექმნის ვალდებულებაც იდეაში აქვს სახელმწიფოს, თუმცა დღეს მოქმედი პროგრამები ჩვენ არ გვაქვს, რაც კიდევ უფრო ეფექტურს გახდიდა ოჯახში ძალადობის და ზოგადად ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლაში. ანა, თქვენ ისაუბრეთ იმ საკითხების შესახებ, იმ მექანიზმების შესახებ, რომელიც რეალურად უნდა არსებობდეს სახელმწიფოში, მაგრამ არ არსებობს, ან თუ არის რაღაც მექანიზმები, არ არის გამართული. ჩვენ შეგვიძლია ახლა გვაქვს საშუალება, რომ თქვენგან მოვისმინოთ ზოგადად მსოფლიოში რა პრაქტიკა არსებობს ფემიციდთან დაკავშირებით, ფემიციდის წინააღმდეგ, ხო? აი რა გამოცდილება თუ შეიძლება, რომ აღნიშნული გამოცდილება გადმოვიტანოთ უკვე ჩვენს კულტურულ ვითარებაში, რაც ჩვენ სახელმწიფოში არის, იმავე სტერეოტიპებთან დაკავშირებით, არასწორ ინფორმაციასთან დაკავშირებით, როგორ გავაძლიეროთ ამ შემთხვევაში ქალები, რა მექანიზმები არის ყველაზე მეტად აპრობირებული და ზოგადად რა სახით უნდა გავაკეთოთ ეს? საერთაშორისო სტანდარტთან ქართულ
ევროპული კანონმდებლობა მეტნაკლებად არის საფლოს და იგივე მექანიზმები საქართველოში არსებობს. ანუ რაიმე განსაკუთრებული მექანიზმი, რაც საქართველოში შეიძლება რისი დანერგვა საქართველოში განსაკუთრებულ სირთულესთან არის დაკავშირებული, ასეთი მექანიზმი არ არსებობს. უბრალოდ ღონისძიებების დაგეგმა უნდა მოხდეს და პოლიტიკის შემუშავება იმ კუთხით, რომ მხოლოდ რეპრესიულ პოლიტიკაზე არ იყოს სახელმწიფო ორიენტირებული, რაც იდეაში ხდება მაშინ, როდესაც მძიმე შემთხვევები მიდის სახელმწიფოს ყურამდე, ასე ვთქვათ. სახელმწიფო, როგორც აღნიშნე, უნდა იმუშაოს გამოვლენის კუთხით და სხვა სახელმწიფოებს, სადაც ნაკლებად დგას ეს პრობლემა, იქ კიდევ სხვა ფაქტორები არის, მაგალითად ნაკლები პრობლემა არის ის კულტურული ფაქტორები და ის სტერეოტიპული დამოკიდებულებები, რაც ჩვენ საზოგადოებაში არსებობს, რაც ისტორიიდან გამომდინარე ბევრი ფაქტორი, ასე ვთქვათ, გარემოება უწყობდა ამას ხელს. ანუ განსხვავებული სპეციფიკა არის საქართველოში და ამას ჭირდება სწორედ მოგება. ანუ ისაც მაგალითად გერმანიაში აქტიურად გამოიყენება და არის წარმატებული, შესაძლებელია იგივე მიდგომა საქართველოში არ იყოს წარმატებული, მაგრამ ფორმულა, ასე ვთქვათ, არის ერთი, რომ იმუშაო კომპლექსურად ყველა მიმართულებით და ყველა შესაბამის პასუხისგებელი უწყება იყოს ჩართული. ერთი, რა თქმა უნდა, ყველაფერი წყება განათლებით და მაგალითად სკოლის ასაკიდანვე ბავშვებს უნდა ასწავლიდნენ თანასწორობას და უნდა ასწავლიდნენ იმას, რა არის მისაღები და რა არის მიუღებელი, და როდესაც ფორმალური განათლების ნაწილში უკვე ასეთ ინფორმაციას მიიღებს ბავშვი, ბუნებრივია შემდგომ ნაკლები, ასე ვთქვათ, ნაკლები პრობლემა იარსებებს ამ კუთხით. აქტიური მუშაობა პრობლემის გამოვლენის კუთხით, პრევენციული ღონისძიებების გატარება, ბუნებრივია ეფექტური რეაგირება მომხდარ შემთხვევებზე და რა თქმა უნდა მონიტორინგი უკვე შემდგომ იმისთვის, რომ მომავალში ისევ არ იქნეს მომხდარი მსგავსი შემთხვევა და მოხდეს ამის თავიდან აცილება. ანა, სოციალურ კულტურულ დამოკიდებულებაზე უნდა კითხო, თქვენ ახსენეთ, რომ ხშირ შემთხვევაშიო მოძალადე ეს დალადობა წახალისებული არის საზოგადოების მხრიდან და წახალისებული თუ არ არის, დაცვა მაინც ხდება საზოგადოების მიერ, რომ აი დაღუპული ქალების მისამართით უამრავ ჯერ გაგვიგია მედიის საშუალებით, რომ აი აღარ გავიმეორებ იმ სიტყვებს, თუმცა რაღაც საუბარია, რომ თითქოს ღირსი იყო, რომ ასე მოექცა ძალადობით მოექცა ქმარი. ამ შემთხვევაში რომელი უფრო დიდი პრობლემა არის, საზოგადოების დამოკიდებულება თუ ის, რომ სახელმწიფო სტრუქტურები ვერ ახერხებენ დროულად პრევენციას, და თუ პრევენციას ახერხებენ, უკვე ციხიდან გამოსვლის მერეც იგივე რეალობის წინაშე რჩებიან ქალები. აი რომ რაღაც აწონვის მეთოდით თუ დავაყენებთ ამ საქმეს, რომელი პრობლემა უფრო სწრაფად მისახედი არის თქვენი აზრით? ამგვარი არჩევანი წინაშე იდეაში არ უნდა გვიწევდეს ყოფნა. საზოგადოების პასუხისმგებლობა არის, რა თქმა უნდა, ის რომ მორალური პასუხისმგებლობას არ გრძნობს და მაგალითად შემწყნარებელი არის მოძალადის მიმართ. მედიის როლზეც უნდა გვითხრათ აუცილებლად ამ ნაწილში. ნამდვილად ისრებს მიმართავს ხშირ შემთხვევაში ქალის მიმართ და აკრიტიკებს ქალს მომხდარის გამო, რა ნაწილშიც მედია საშუალებებს და ზოგადად მედია გაშუქებას აქვს ძალიან დიდი როლი და დამოკიდებული არის ინფორმაციას, როგორ მიაწვდის საზოგადოებას, ამასაც აუცილებლად უნდა შევეხოთ. თუმცა თუ შევადარებთ, ვისი პასუხისმგებლობა უფრო მეტი არის, ბუნებრივია სახელმწიფოს, იმიტომ რომ ისევ სახელმწიფო არის პასუხისმგებელი იმაზე, რომ საზოგადოებას არ ქონდეს ამგვარი შეხედულებები, და როცა ხედავს, რომ ეს პრობლემა არსებობს, საზოგადოებასთან იმუშაოს უფრო აქტიურად, რომ შემდგომში იგივე პრობლემები აღარ არსებობდეს. ან საზოგადოების, ასე ვთქვათ, ინდიფერენტული დამოკიდებულება ამ თემის მიმართ არის სწორედაც, რომ სახელმწიფო უწყებების არაეფექტური მუშაობით გამპირობებული. ეხლა ანა, ბოლო შეკითხვას დაგისვამთ, აუცილებლად სოციალურ-ეკონომიკური კონტექსტითაც უნდა განვიხილოთ აღნიშნული საკითხი. თქვენ როცა საუბრობთ სახელმწიფო სუნან პრევენციაზე, ბუნებრივია საზოგადოებაში დამკვიდრებული სტერეოტიპები და ეს მიდგომები გრძელვადიანი პერსპექტივაა, სადაც ასევე ძალიან სერიოზული მუშაობაა საჭირო. თუმცა იკვეთება ისიც, რომ ქალების ეკონომიკური გაძლიერების კუთხე ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ისინი იყვნენ დამოუკიდებლები და როგორც თქვენ საუბრის დასაწყისში თქვით, არ იყოს თქვათ ოჯახში როლები ისე განხილული, რომ რაღაც მთავარი ცენტრი არის კაცი და უკვე სხვა რიგი დამოკიდებულებები რაც გამჯდარია. ხო, აი ამ მიმართულებით რა შეიძლება გაკეთდეს, რომ შეძლონ ქალებმა საკუთარი უფლებები უფრო თავისუფლად დაიცვან და რა სერვისები შეიძლება შევთავაზოთ მათ გაძლიერებისთვის? კი, ნამდვილად, როდესაც კომპლექსურ მიდგომას მიდგომა ვახსენე, ბუნებრივია ამაში არ იგულისხმება მხოლოდ და მხოლოდ ძალადობაზე რეაგირება და ვთქვათ პირველადი სერვისების შეთავაზება სამედიცინო ფსიქოლოგიური დახმარების. სახელმწიფო ყველა სფეროში უნდა მუშაობდეს
ქალების გაძლიერების კუთხით, რადგან ეს მთლიანობაში გვაძლევს უთანასწორო სურათს, ანუ ქალების დისკრიმინაციის მსხვერპლი არ არიან მხოლოდ ძალადობის ნაწილში და მაგალითად ხედავთ, რომ ანაზღაურების ნაწილშიც გვაქვს განსხვავებული მიდგომები და ქალები ნაკლებ ანაზღაურებას იღებენ. ეკონომიკური გაძლიერება ქალების და მათი სოციალური გარანტიების გაზრდა ბუნებრივია ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი არის მათ შორის ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის პროცესში, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ქალები ვერ მოდიან ოჯახებიდან იმიტომ და ვერ აცხადებენ ხმამაღლა ძალადობის შესახებ, რადგან ეკონომიკურად დამოუკიდებელნი არიან ოჯახის სხვა წევრზე, ან დამოუკიდებელი შემოსავალი არ აქვთ და არ შეუძლიათ შვილების დამოუკიდებლად ჩენა, რაც კიდევ სხვა პრობლემები წინაშე აყენებს ხოლმე მათ, მაგალითად როგორიც არის შემდეგ ვისთან იცხოვრებენ შვილები და დამატებით უკვე ბავშვების გამოყენება ხდება მშობლების დედის წინააღმდეგ ხოლმე. ამიტომ კომპლექსური მიდგომა გულისხმობს როგორც ეკონომიკურ გაძლიერებას, სოციალურ გაძლიერებას, ასევე ქალებისთვის სამართლებრივ დახმარებას და ძალადობისგან მათ დაცვას, როგორც პრევენციული ღონისძიებების გატარების, ასევე უკვე მომხდარ შემთხვევაზე ეფექტური რეაგირების გზით. დიდი მადლობა, ანა. მადლობა. თქვენ რა თქვით, პრინციპში რა ძალიან საკმაოდ გრძელვადიანი პერსპექტივა არის, ყველაფერი კომპლექსურად დაალაგდეს, თუმცა საზოგადოების ჩართულობა ალბათ პრევენციაში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ჩემი მოსაზრებით. დიდი მადლობა. ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი იყო. ჩვენი გადაცემის სტუმარი ვსაუბრობდით ფემიციდზე და მის თქმის ძალიან მრავალმხრივ ასპექტებზე, რასაც კურატორის გამოკვლევა შეიძლება. მოკლედ, ხალხთა ჩაგვრაზე არ უნდა დავხუჭოთ თვალი, ეს არის ალბათ ყველაზე მოკლევადიანი გამოსავალი. გაძლიერება და მხარდაჭერა როგორც საზოგადოების, ასევე სახელმწიფო ინსტიტუტების მხრიდანაც. ისეთ დავასრულეთ დღევანდელი გადაცემა, თუმცა იმედი გვაქვს, რომ მომდენო დღეების ჰეშტეგები იქნება უფრო საინტერესო და სხვა თემებზე ვისაუბრებთ. მე რადგან არსებობს ეს საკითხი და ეს საჭიროება, ჩვენი გადაცემა ყოველთვის უთმობს დროს ამ ძალიან ასეთ მნიშვნელოვან საკითხებს. ჩვენ გემშვიდობებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით და უყურებით ჩვენს გადაცემას. არ დაგავიწყოთ ახსევე აქტიურობა ჩვენს Facebook გვერდზე, ჩვენ ხვალ ზუსტად 19:00-ამდე გემშვიდობებით. ნახვამდე 7 საათი ჰეშტეგის დროა გახსოვთ. კარგად ზანდებოდეთ.